ფოთში ახალ რაიონში ჩასახლებული აფხაზეთიდან დევნილები გაუსაძლის პირობებში ცხოვრობენ. დევნილები ახალ აშენებული კორპუსების მშენებლობის ხარვეზებზე საუბრობენ. შარშან აშენებულ კორპუსში დაზიანებულია სახურავი და დაბზარულია კედლები. მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. აფხაზეთიდან დევნილი ველოდი კუხალეიშვილი ამბობს, რომ დევნილებისთვის გამოყოფილი ყოველთვიური დახმარება მისი ოჯახის მდგომარეობას ვერ ამსუბუქებს. კუხალეიშვილი ამბობს, რომ ხშირ შემთხვევაში მისი ოჯახი შიმშილის ზღვარზეა. სამი დღეა საჭმელი არ მიჭამია. უმუშევარ ტყივად, არ საჭმელი, არ წყალი. რით უნდა ვირჩინოთ, აი, კაცი რომ მეორე მომშივდება, ვიღაცა უნდა გავაკორო. ადგილობრივების თქმით, ერთი წლის წინ მიღებული ფართი საცხოვრებლად უკვე უვარგისია. კუხალეიშვილის მსგავსად ბინის ავარიულობას უჩივის ლეილა ხარზიანიც, რომელიც არ გამორიცხავს, რომ ძლიერი წვიმის შედეგად შესაძლოა კორპუსების მაღალი სართულები საცხოვრებლად საერთოდ გამოუზედაგარი გახდეს. სარდაფებში კი მუდმივად წყალი დგას. ხარი თუა კედლებიდან შემოდის და შემოდის წყალი. არ ვიცი მე ახლა ის თქვი სანიაღვრე წყლიდან შედის მეთქი წყალი და პრარაბები მეუბნებია ნარავა და ფაქტი ჯიუტია. დევნილები ამბობენ, რომ შიდა სარემონტო სამუშაოების მიზნით რაიონში ერთი ადამიანი ორი დღის წინ მოავლინეს, თუმცა ჩვენი გადამღები ჯგუფის გამოჩენის შემდეგ მისი პოვნა შეუძლებელი გახდა. კარგი ბედია. გაკეთებულია. რამაცოდებ და სიტყვათა ახალი არ არის. ზამთარში სიცივით გამიგინები. დევნილების ახალი რაიონის მშენებლობის ხარვეზებზე საუბრობს ფოთის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. ლაშა ბერაია აცხადებს, რომ კორპუსების ავარიულობა მათი მშენებლობის ტემპის დაჩქარებამ გამოიწვია. სამწუხაროდ, დღეს შესრულებული სამუშაოები აღმოჩნდა უხარისხო ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ეს ადამიანები ნორმალურად შესახლებულები არ იყვნენ. ეს არის მიზეზი, ამის მიზეზი არის ის, რომ ძალიან დაჩქარებული ტემპით მოხდა ამ ყველაფრის გაკეთება. ფოთის ჯანმრთელობის, სოციალური დაცვისა და დევნილთა სამსახურის უფროსი ვიოლეტა ჟღამაძე ამბობს, რომ მათი სამსახური ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ახალ რაიონში ჩასახლებულ დევნილებს მდგომარეობა შეუმსუბუქდეთ. ესენი არიან უკვე დარეგისტრირებული, როგორც ფოთის დევნილები და აბსოლუტურად არ გვაქვს არანაირი განსხვავება. ჩვეულებრივად ღებულობენ ყველა პროგრამაში მონაწილეობას. ახალი რაიონის მშენებლობა ფოთში გასულ წელს დასრულდა და დღეისთვის იქ 3000-ზე მეტი აფხაზეთიდან დევნილი ცხოვრობს.